ესეც აღდგომო ეპილოგი. იმ ფონზე რომ უკვე გახსნილდა მარხულებისთვის, ზიარებლებმა მიიღეს დამსახურებულად, საკურნებლად სულისა და ხორცისა, სადიდებლად უფლისა ჩვენისა. Სოციალურ ქსელში კი ალბათ გრძელდება. ასკის და წითელი კვერცხის მსგავსად კიდევ ერთი ტრადიცია და ემოციური მსჯელობა. ქრისტე აღდგა თუ ქრისტე აღსდგა? აი ეს გახდა მაცხოვრის აღდგომის დღესასწაულების ალბათ ნომერ პირველი თემა. იმაზე მნიშვნელოვანი და პოპულარულია ეს დისკუსია მერწმუნეთ ყოველ წელს, ვიდრე მაგალითად რა ღირს წელს პასკა, ენდრო ან კვერცხი. არა, ჩემი აზრით შემეს დორთავეს წორე. გონია ქრისტე აღსდგა თუ ქრისტე აღდგა? არ მგონია რომელიმე ფატალური ორთოგრაფიული ან გრამატიკული შეცდომა იყოს. მე მგონია რომ მორწმუნეებიც, უწმუნოებიც და ათეისტები გაცილებით მძიმე შეცდომას უშვებთ ყოველდღიურად, ვიდრე სააღდგომო ტრადიციული მისალმების ფორმატებზე დავა. და არც ღმერთს და სიყვარულს ვაფასებ და დიდად არც ამ სააღდგომო დღეებშიც, როცა ყველა სიცოცხლის გამარჯვებას აღნიშნავს და არ უფრთხილდებით სხვის და საკუთარ სიცოცხლესაც. მე ჯანმრთელობას გისურვებთ, გაუფრთხილდეთ სიცოცხლეს ამ თვეებში და დღეებში განსაკუთრებით. მას განსაკუთრებული გაფრთხილება სჭირდება. ფორს კვირა დასრულებულია, შევხვდებით შემდეგ კვირაში. ყველაფერი ბიზნესზე და ეკონომიკაზე. გამოიწერეთ BMG, subscribe.